Donc, elle a été Amar Djoubat. Amar Djoubat, Birol Rikshi, Arsuise, il joue à ton trait d'autre, mais tu es au recta selon. Ainsi qu'Amar Djoubat. Donc, elle a dressé une vidéo sur la tête trace. Thema, là, tu connais ça au bar stream, c'est. Apexi, il m'a concret ou la d'Apexi, sur la standard, au chirébit, ragat, ragat, sebi, rogor, wishrit, rastrolis. Rats maks nas auli, da rats maks kaketebuli, da rats maks nachali chari. Oklet mageps get with SR champion radigamut sileba, sheleba tkwenzes huanaira dimushaos, ragatsebi darts monevuler tkwenzes sigivenaira dimushaos, robot sachiroa, magram, latkonda quella periwere muregiba gansa utrabit sensi namzgaus ragatsebi. Oklet dawits refehameda, get with dahloevit ragatsebs, reps at swakete pronum pirolikshi, უმეტესობას ვინც აპექსის როლას აპირებთ, როგორც შემთხვევაში აპექსი ზუსტად ვიცი რომ ძალიან გამოგადგება, თარის რომ მაუსის სეტინგებში შეცვალოთ აი ეს მარტივი რაღაც მაუს სეტინგებში შევარდ, შევალთ, მე აქ შევალთ, მოიცა, მე აქ შევალთ. ოთ, მე აქ შევალთ, არა, მა additional mouse option-ში უნდა შევიდეთ მოკლედ ამერია. Very good, the word pointers pointer option. She da enhancing a gout shot. Imtoro Haxna Roda with all sort of beauty rats, Saxonally saying his Rashua Magram, Uncle Dam enhances Garishe, Queen's mouse is sensu, etisati is not to Moklai, the Kle Hura drug is not his variant. Yeah, Amitom, which has got Shulia to meet a sovastan, Psichka Ignevak, Ampsichkas, a set Psichka, Ampsichkas, Amoz Kapunept. Bisemt applies, mere okays, da quella per imsa daris. Ai gadavi tapekshi. Mokled apekshi aruci quella ieraz rogor mushaobs, magram me ori mtavari mainia, main ieraghi rats maqs aris 301 da flatline, romelis uechveli una mekaos tu minda ro gavisrolon. Sqva variantshi dida ar mimbisrola. Amiton aruci kinda flati davicqut kinda 301 ukana. 301 პირველ რიგში რაც არ უნდა იყოს ხო მე პირველ რიგში მოდი თქვა რომ ეს არის პირველ რიგში მე ვთამაშობ 1 და 3 ხანდახან 1 და 4 mouse sense-ით დიდი სხვაობა არა ADS ყველაფერი მიყენია 09-ზე და так 650 DPI ხო in-game რაც შეეხება სროლას ყველა ვარიანტში რა ტაქტიკაც არ უნდა ვისწავლოთ და გავაკეთოთ recoil pattern-ი რასაც ქვია, ანუ გულისხმობ ამას. ანუ აი ესე რომ ვისრით, როგორც მიდის იარაღი და რასაც აკეთებს, მოდი აბა იმ გავაკეთოთ, რომ უკეთესად მივხვდებით. რასაც აკეთებს იარაღი. ანუ ამ recoil pattern-ის სწავლა რეალურად გჭირდება, რომ იარაღი იწყებს ესე და ამთავრებს ესე, ანუ უკან გაყოლება რა. Am pattern is damu gaem ba qvela varianti da gvchirdeba ragat doneze main cheileba 100% tver visavlot magram da akhlobit erti ravi 60% it main suna vitsodet ra ro pirveli erti ravi 15 tqia 17 tqia main zustad tsavigot rogor sajiro varis da archen mere cheileba ragat gtr aimebi da ragatse mimakhmarot a kho kakras da uizqot magazze modi qvelaze albat მაინც მოხერხებული მოსახერხებელი რაც არის recoil smoothing-ი, მგონი recoil smoothing-ი ქვია რაღაც ეგეთი ვარიანტი. ლარვის უბრალოდ რა ქვია დასახელება, მაგრამ მგონი recoil smoothing-ი ქვია რა. როცა CR-ულში ვისვრით და mouse-ს წევთ ჩვენი CR-ული საპირისპიროთ, ანუ მაგალითად თუ მივდივართ მარჯვნივ და ვაწვევით დის, mouse-ი მიგვაქვს მარცხნივ. ანალოგიურად საპირისპირო მხარეს თუ ვაწვევით A-ს და მივდივართ მარცხნივ, mouse-ს მოვაქვს მარჯვნივ. და ნუ ეს ახლა ესე არ კეთდება რა თქმა უნდა.
დაახლოებით ესეთ ვარიანტში კეთდება რაღაც ესეთ ვარიანტში. მაგრამ ეს არის recoil smoothing, რომელიც ამცირებს ჩვენ recoil-ს, ანუ იარაღი უფრო ადვილისა კონტროლებელია მიუხედავად იმისა, რომ ახლა არც ბარელი მიყენია და არც სტოკი. შედარებით მაინც ადვილისა კონტროლებელია იარაღი, იმიტომ რომ იარაღს ზევით აღარ მიაქვს რა. ანუ იარაღს ზევით არ მიაქვს იმდენად, ანუ რაღაც ზონეზე მიაქვს. მაგრამ ანუ შედარებით ადვილი და სამორჩილებელი არის იარაღი. ამ მომენტში მითუმეტეს 301, მაგრამ flatline-ზე CGV ვარიანტი არის, რა თქმა უნდა, ტოკის გარეშე. ახლა ცოტა არ წაგვიღო, მაგრამ მაინც 20 ტყვიაში მოხერხდა იმის მოკლა. recoil smoothing-ი არის მოკლედ ეს, როცა მოდი 2-4-თაც იყოს რა მნიშვნელობა აქ მომენტში. ადვილი არის თან სპრეის დანახვა ამ მომენტში შედარებით ჩემი აზრით. გავსპამოთ. და მარტივი არის ამ ხერხის გამოყენება რა. ან თუ ვაწვევით ის იარაღი შედარებით მარცხნივ მოგვაქვს ოდნა უფრო რა თქმა უნდა ეს რაღაც დიდად არ ხდება. იარაღი მოგვაქვს მარცხნივ და ტყუებსაც ხედავთ როგორ მიდის ხო რეალურად. ანუ აი რაღაც ვალსაჩინოდ მიდის ტყუები და ფრეკინგი შედარებით ადვილია ჩემი აზრით. ანუ ტრეკინგის მომენტში თითქმის ყოველთვის ვიყენებ თუ რაღაც ძალიან ცუდი სპოტი არ მიკავია, ან თუ რაღაც ესეთ სპოტზე არ ვდგავარ მაინც და მაინც, ყოველთვის ვიყენებ თითქმის ტრეკინგის მომენტში recoil smoothing-ს, იმიტომ რომ მე მიადვილდება ყოველ შემთხვევაში smoothing-ის ტრეკინგი. ანუ დაუშვათ, არ ვიცი, ხა არ ყავს არავინ ოქტეინი გაასწორებდა, ვინ ვერო იყოს, მაგრამ დაუშვათ ოქტეინი რო გარბის აქ. ჩემთვის ესე გაყოლება ბევრად ადვილია, ან ნებისმიერ სხვა ქერექტერი, ნუ ოქტეინი იმ შემთხვევაში ვთქვი, რომ შედარებით ყველაზე სწრაფია. ანუ ჩემთვის ყველაზე ადვილი ტრეკინგი მაშინ არის, ანალოგიურად პირიქით მაგალითად, ხო, მარჯვნივ მიდიოდეს. და მარტივია ხერხიც რა. საპირისპირო მხარეს, ჩვენი მოძრაობის საპირისპირო მხარეს უშვებთ მაუსს. დაახლოებით ანალოგიური, მოდი განვიხილოთ ჯერ GTRM-ს. GTRM-ი არის, არ ვიცი, ჰენდკამი რამდენად კარგად ჩანს, იმიტომ რომ ეხლა დავაყენე იმენა ვიდეოს ჩაწერის წინ. და არ ვიცი ზუსტად როგორ ჩანს GTRM-ი, მაგრამ GTRM-ი კი არა ჰენდკამი, მაგრამ იმედია რაღაც დონეზე კარგად ჩანს, იმიტომ რომ გვერდზე რო ვიყურები OBS-ში ნორმალურად ჩანს. GTRM-ი არის aim-ის recoil-ის დაჭერის ტექნიკა Apex-ში, რომელიც თითქმის გვინულებს recoil-ს, უბრალოდ ცოტა სხვა დამუღამება ჭირდება. და ჩემი აზრით tracking-ი GTRM-ით დაართულია, ან შეუძლებელი არის თუ ამაში ხელით აკეთებ და რაღაც მაკროს თარშვებიან რამე ეგეთი უბედურებით. GTRM-ი არის როგორ ვთქვა, სინათლის სიჩქარით უნდა ვამოძრაოთ ხელი, აი ნიშნავს იმას, რომ უნდა ვაკანკალოთ ხელი, აი არ ვიცი როგორ შეიძლება ახსნა GTRM-ის პრინციპი, ანუ ხელი უნდა ვაკანკალოთ ძალიან ერთ ტოჭკაში რა, ანუ ძალიან ერთ ტოჭკაში უნდა ვაკანკალოთ ხელი და ამ კანკალში უნდა ვისროლოთ თან. ანუ აი დაახლოებით ესეთი ვარიანტი არის რა. და recoil-ი თითქმის 99%-ით, 95%-ით ცირდება და აი მიუხედავად იმისა, რომ მე GTRM-ს დიდ არ ვიყენებ ხოლმე, უფრო რაღაც მომენტებში ვიყენებ GTRM-ს, თუ დაუშვათ ვისრი და რაღაც არ მიაქვს უცებ იარაღს, აი მაგ მომენტში შეიძლება რომ დავა GTRM-ო ხოლმე, რომ რაღაცა იარაღმა recoil-ი გამოასწოროს, რაღაც ესეთ ტაქტიკას არ ვიცი, ეს ჩემით გამოგონილი შეიძლება რაღაც ისულელია, მაგრამ მოკლედ GTRM-ი რაც არის ეს, რომ ხელი უნდა ვაკანკალოთ, აი მე ყოველ შემთხვევაში ამას ვიყენებ მაჯის დაჭიმვით. ანუ აი ეს ამ კუნს არ ჩანს ხე კამერაში ხო, ამ კუნს, აი ამ კუნს რა შეიძლება მაგრად ვჭიმავ და ხელი იწებს კანკალს ავტომატურად. აი ჩანს კიდეც ხო, რომ კანკალებს მე მგონი ხელი, არ ვიცი, კარგად ჩანს თუ არა 30 FPS-იანი კამერა, მაგრამ წესით კარგად უნდა ჩანდეს რა. ანუ ხელი კანკალებს რეალურად, ანუ ძალიან საკაიფოდ კანკალებს თან ხელი რა, ძალიან საკაიფოდ კანკალებს ხელი, საინტერესო. და recoil-ის მცირდება, ანუ თითქმის მიუხედავად იმისა, კიდე ვიზახი, რომ არ მაქვს დიდი გამოცდილება GTRM-ში და არ მივარჯიშე GTRM-ში არასდროს, თითქმის მართლა არ მივარჯიშია,
უბრალოდ აი დამუღამებული რაც მაქვს არის ეს რომ ანუ და თითქმის ყველა ტყვია იშტაკება რა ერთი და ერთი და იგივე ტოჭკა სადაც უმიზნებ რეალურად ხო ანუ არჩი რა 414 იშტაკება GTRM-ით 910 არჩი ან ისე ისტაკება ხანაში რა თქმა უნდა. ნორც დამოღამებული აქვს 301 ცროლა შედარებით ადვილი არის რა თქმა უნდა. აა რა უნდა მეთქვა. ხო, და GTRM-ს ვიყენებ ხოლმე მაგ მომენტში, აა როცა შეიძლება სადმე შორსაც ვესწრი, მაგალითად შორს თუ დგანან ტიპები და მე არ მაქვს მოძრაობის დიდი არეალი, რომ ანუ ვიმოძრაო კარგად ჩემ გემოზე, მithmetes ზოგან არის მიცა ისეთია რაზეც გავართ რომ ბევრი ჩასავარდნი და რაღაცეებია. ამიტომ ვინ უჟდენს ხსდის რომ GTRM-ი გავაკეთო და აა ვაკანკალო ხელი. რაც ძალიან უცნაურად ჟღერს და სასილოდ, მაგრამ რეალობა ეგეთი არის. რომ GTRM-ი რეალურად იჭერს recoil-ს და recoil-ს ამცირებს. არა, ეხლა არანაირ რიკოილ დგავარ ერთ ადგილზე. არანაირ რიკოილის დაჭერას არ ჩალიჩობ მე, მხოლოდ მხოლოდ GTRM-ს ვაკეთებ. რაც ნიშნავს იმას, რომ ხელს ვაკანკალებ რაც შეიძლება სწრაფად. და თან უმიზნებ ერთ წერტილში, ეს GTRM-ი რეალურად არა იმის, რომ მაინდა მე თავში გასაკოტყვია. დავარი რომ ტანში გასაკოტყვია რა და რა აცილა. ნუ GTRM-ის პრინციპი ეს არის, რომ უნდა აკანკალოთ ხელი. GTRM-ისი არ მიცდია შორმანძლეს და როგორ მოქმედებს. ნო, არ მოგ დამოღამებული ამიტომ შორს რეალურად ალბათ ვერ გავს დაკავ ფიზიკურად. Not bad, 72 მე 48. და ნო შორს ალბათ პატერნით დაკო მირჩევნია. ე, ნამდვილად მირჩევნია. ხო, შემდეგი ტაქტიკაც იდეაში შორსასროლად მithmetes თუ ვიყენებ 3x ან 2-4-ს, კარგი იქნება თუ შორმანძილზე არ ვიცი რამდენი მეტრი არის, მაგრამ ნახოთ რამდენი მეტრი არის, ასე კი არ ვიცი. ეს არის 385 მეტრი, 375 მეტრი. აა ანუ ესე უნდა დავისრულოთ ესე იგი. მაგრამ 375 მეტრი არის აა ის ბოლოში რომელიც არის სამიზნეები და recoil pattern-ს სწავლობ 2.4x-ით ან 4x-ში გაზომულით, აა 301-ითაც და flatline-ითაც. 301 თუ გინდა რომ იქ გაარტყა, ან პრიცელი არ უნდა დაუმიზნო აქ წერტილში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დროპი აქ ჩვენ ტყუებს და ფიზიკურად ვერ მიაღწევს იქამდე. ამიტომ პრიცელის წერტილის ქვევით მეორე ხაზი რაცა უნდა ეცადრო, ის მეორე ხაზი გეკავოს იქ თუ გინდა რომ სამიზნეში ტყუია გაარტყა. აი ხომ მე არც 11-11 არ მიკეთია გარდა აბოიმის და სამიზნის, ამიტომ ცოტა რთულია ხოლმე რომ გასტაკო შედარებით, მაგრამ თუ ყველაფერს დაუყენებთ, მე რა შედარებით ადვილდება, იმიტომ რომ ძალიან გვიმცირდება რიკოილი. ამიტომ სასწაული ვარიანტი არის რეალურად ეს და ძალიან გამოგადგება მithmete shorts როლა თუ გევასები, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს shorts რო ვისვრი. და ხშირ შემთხვევაში გამომდის კიდეც ხოლმე რომ გავამწარო. ამ shorts როლასთან დაკავშირებით სხვა shorts ისინი ბიჭებმა მასწავლეს. ჰონესტამ ვაკომ და ჰონესტამ და ვაკომ იდეაში მითხრეს რომ სამიზნეების შესახებ მე რეალურად ვაფშე არ ვიცოდი რომ იქ იყო, იქ იყო. ბიჭებმა მითხრეს და მე დავიწყე მაგაზე ვარჯიში და სიმართლე რომ გითხრათ, სერიოზული შედეგი დავდე ვარჯიშსაც ვერ დავარქმევ, დაჟე პროსტა შემოვდიოდი ხანდახან და გახურების მიზნით ვცდილობდი რომ შორს გამესროლა, აა რამაც რეალურად შორსროლა ძალიან გამიადვილა შემდეგ, იმიტომ რომ აუ სტრიმებს ვინც ვიყურებთ ხოლმე მეტე შემთხვევაში შორს ვისაც არ უნდა ვესროდე და არა აქვს თითქმის მნიშვნელობა მანძილი რა მანძილზე ვესროდი, მართლა ძალიან 500 მეტრში თუ არ დგას კაცი 301-ით მithmetes ძალიან დიდი მეჩ სპამა ყოველთვის და ამის შედეგი არის. აკრას რა ხან ბიჭებზე მივედით, აა რამოდენიმე კვირის წინ ალბათ ჰონესტასგან ვისწავლე ესეთი ტექნიკა, რომელსაც თვითონ იყენებს AD spammy, AD spammy და
თვითონ როგორც ეძახის ალბათ ეგრე ქვია კიდეც მიკროჯიტერი იმ საკეთებს, ნუ მიკროჯიტერ საკეთებს, ანუ AD სპამი და მიკროჯიტერი რა. აა მე სიმართლე რომ გითხრათ, ვერ გეტყვით რომ ძალიან ალღო და მუღამი აუღე და გემო გაუგე ამ AD სპამს და მიკროჯიტერს. აა ხოთა მეუცნაურება მე, იმიტომ რომ არ ვიცი რადგან შეჩეული ვარ ჩემს როლას, ბევრად მირჩევნია ისე ვისროლო როგორც დავამუღამე, მაგრამ ეს ტაქტიკა ძალიან გამომადგა და ძალიან გამისწორდა. როდესაც ედგლიჩით ვისვრი, ან როდესაც ისეთი ადგილიდან ვისვრი, რომ სამუძრაო მაქვს, აი ძალიან ესე თითო ნაბიჯი, ორი ნაბიჯიან რაღაც რა. თუ სამუძრაო მაქვს, მირჩევნია რომ ისე მუშნად ვიმოძრაო და ისე ვისროლო. მაგრამ თუ სამუძრაოდ მაქვს ძალიან პატარა ადგილი, ძალიან დამევასა ეს ტაქტიკა, რომ ადად სპამი, ანუ აი ბახ, ესე უნდა ატყაპონო კაროჩ თითები AD-ზე და მიკროჯიტერი უნდა გააკეთო, აი ძალიან პატარა თი უნდა გააკეთო ხელის კანკალი რა. ხელის კანკალიც აღარ ქვია უკვე, ამას მოძრაობა ქვია, ძალიან smooth-ად და პატარაზე რა. რაც რეალურად ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ როცა head glitch-ი მიკავია, მოდი არ ვიცი აქ head glitch-ი არის ან მე, მაგრამ მოდი იყოს ეს head glitch-ად არის ის რაღაც ხრიფ head glitch-იც. როცა head glitch-ი მიკავია, აა და მინდა რომ მოწინააღმდეგე ეს გავარტყა ტყვიები, იმისგან ვერ მივიღო ბევრი ტყვია და მეტმეტეს თავში ვერ მივიღო ვერც ერთი ტყვია. AD სპამი და მიკროჯიტერის ძალიან დამეხმარა და ძალიან გამისწორდა და ძალიან კარგია ჩემი აზრით. და ასე იშვიათად ხმარობ, იმიტომ რომ მომწონს. აა მე რჩება შანსი რომ მოწინააღმდეგე ეს გაუსპამო ძალიან დიდი დემეიჯი და იმას რჩება შანსი რომ ამაცილოს ყველა ტყვია. ანუ ძალიან მარტივად დისპამებო ძალიან დიდი მეიჯი რა. მე ხარ რა თქმა უნდა ეს გაჩერებული დამი ტარგეტი არის და რეალობაში ესე არ მუშაობს ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ამის 60%-იც რო გაიშროლო, 70%-იც უკვე ძალიან დიდი მეიჯი არის რეალობაში. ნუ ყოველ შემთხვევაში მე მომეწონა ეს ვარიანტი, ამ სროლის ვარიანტი, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი მეიჯი მიდის და კარგად გამოსაყენებელი არის, როცა ჰედილში ვიკავია. შეიძლება რეალურად ეს სროლაშიც გამოიყენოს ვინმემ და გამოადგეს. მე ყოველ შემთხვევაში ვერ დაუმუღამე დიდად, მაგრამ არის რაღაც მომენტები, როცა ეგეც სროლაშიც ვაკეთებ ამ ყველაფერს. აა მაგრამ ნუ რეალურად დიდად ალღო ვერ აუღე, მაგრამ ჰედგლიჩისთვის ჩემი აზრით ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო ვარიანტი არის, რაც შეიძლება გავაკეთოთ. აა ხო, ნუ მოკლედ იდეაში ალბათ არის სროლის ტაქტიკა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყოველდღე იყო და ამას ვაკეთებ. მე მგონი სხვა ბევრი ალბათ არ ვიცი რამე ტაქტიკა თუ არსებობს კიდე აპექსში სროლის, ვერ გეტყვით და რა შეიძლება რომ უშუალოდ სროლისთვის დაამოღამო პროცესში, წარმოდგენა არ მაქვს. მაგრამ მოიცი ეს თავი დახარა. What the fuck is out of it? მაგრამ მოკლედ ძალიან კარგი არის რა და ეს შორს სასროლად რავი, ყველას გირჩევთ რომ დაამოღამოთ. თუნდაც თავიდა რომ დაიწყოთ ეთეჩმენტებით, ეგეც კარგი იქნება. არა აუცილებელი რომ უეთეჩმენტო დაიწყოთ, მაგრამ ნუ უეთეჩმენტოთ რო გააკეთებთ, მე ეთეჩმენტებით შედარებით გიადვილებათ რა. ვათ შორის მე მგონი ხა მესამე თუ მეოთხე დააკეთებ უეთეჩმენტებით პირიქით. თუმცა ყველა ეთეჩმენტი უკეთია. რაღაცნაირი უცნაური მეჩვენება. მაგრამ ნორმალში კაია. ანალოგიურადა სხვა იარაღებზეც, მოდი არ ვიცი, მაგრამ ძალიან გამეწელება ვიცი ვიდეო, იმიტომ რომ რაღაც სხვა რაღაცებს მინდა თქვა აქ. ანალოგიურადაც ვთ დედლაინზე არაფერი სხვაობა არ არის. იგივენაირად მუშაობს პრინციპი ზუსტად. ყველაფერს. რეკოილის მოზინგისაც GTR იმისას recoil pattern-ი ყველაფერი აბსოლუტურად ერთია, იგივენაირად მუშაობს. recoil-ის smoothing-ს რასაც ვეძახი, ცოტა ცუდად ახსენ შეიძლება, ეხლა რო ვფიქრები, მაგრამ ანუ
რეალურად შეგი არ არის აუ მაინცამაინც ესე არ უნდა იარო აქეთ იქით იმიტომ რომ შედარებით ადვილი ტარგეტი ხარ მაგრამ შეგიძლია ჩაიკუზო კიდეც რომ ეთერ თული გახდეს შენი ტარგეტში ამოღება და აუცილებელი არ არის ADD მაინცამაინც ესე რობოტივით ჯერ ერთს დააწვე მერე მეორეს ან შეგიძლია უბრალოდ დაიწყო და ვოთ შეგიძლია უბრალოდ აიწყო 10 მერე D-ზე გადახვიდე მერე A-ზე გადახვიდე რაღაც ტაიმინგები დაამუღამო რა ანუ ან რაღაც ტაიმინგები დაამუღამო როდის უნდა დააჭირო A-ს როდის D-ს და ამ ყველაფერს როგორ აუყოლებთ походу შენი მაუსის სენსიტივს რა ყველაფერი იგივენაირად მუშაობს უბრალოდ ფლეტ ლაინზეც ანალოგიურად GTRM-ი რა იმ შეხოთ შორს ფლეტას ლაინზე უკეთესად და გამოდის ჩემი აზრით და უკეთესი არა ვიდრე ამასერცე დიეთ ამასერცე არ მომწონს GTRM-ი ან თუნდაც მოძრავ დამიზეც რაღაც პონჩი გამოდის GTRM-ი გამომდის რაღაც პონჩი რაღაც ხრი გამოდის მოკლედ GTRM-ი და მომწონს რა ფლეტ ლაინზე მირჩევნია ბევრად მაგრამ ანალოგიურად ფლეტ ლაინზეც აუცილებელზე აუცილებელი არის რიკოილ პატერნი ვიცოდეთ შედარებით რული რიკოილ პატერნი აქვს მაგრამ ნუ აუცილებელი არის და არ ვიცი 300 მეტრიან 375 მეტრიანზეც შეიძლება სადოთ დამუღამება რაღაც სტარტს ამუღამებ მე დიდად რო გითხრათ რომ ბოლომდე რაღაც დამუღამებას ჩალიჩობდი არა იმიტომ რომ შორს თუ ვისრი ფლეტ ლაინს ყველა თქვენს მაინც არ ვისრი ან თუ ვიწებ რიკოილის როლა შორს უეჭველი GTRM-ს თავ მერე, იმიტომ რომ აზრი არა აქ ხე ამის ტყუიას ბოლომდე ვერ დაიჭერ, ავი 300 მეტრზე ისე რომ კაც გაარტყა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ტყუია თვითონ დიდხანს მიფრინავს რაღაც პონჩი, დროპი მაღალი აქვს და რა ვიცი რა. ამიტომ რიკოილ პატერნის ესე ძალიან შორს დამუღამება ძალიან მაგარია, მაგრამ ძალიან რთულია ჩემი აზრით. არა ანალოგია ნუ GTRM-ი ვიცოდოთ ამაზე. ნუ სტრიმი ვერ მიდის დიმეიჯის ამ სტაკი. მაგრამ მუშაობს რა ესეთ შორმანძილეს ვის კარგად აქ დამოღამული რა შეუვლე 500 გასტაკოს აქ. მაგრამ ნუ მე ეგრე კარგად არ მაქვს GTRM-ი დამოღამებული, მაგრამ ახლომანძილზე არც თუ ისეთ ნუ ახლომანძილი არ არის რეალურად აღარც ეს რა ვი რამდენი მეტრი არ ვიცი, მაგრამ ესეთ მანძილზე რეალურად არ მიჭირს GTRM-ი და კარგადაც მიმდის. მოკლედ Apex-ში ინგეიმ, რა ვი რა შემეძლო ეს არის. სენს რაც შეეხება, ჩემი სენსის დაყენებას უშუალოდ არავის არ გირჩევთ, იმიტომ რომ გონია რომ ყველამ რამოდენიმე სენსი უნდა ნახოთ. პლუს მინუს რაღაც სენსი უნდა თქვა თავი და რა იმოდი ამ სენსსდი. ეგ სენსი უნდა წადოთ და მაგის მიხედვით მე რე გადაწყვიტავთ ის რამდენად გისწორდება თუ არ გისწორდებათ რომელიმე ეს კონკრეტული სენსი. ხო, მე რაღაც ძალიან მარტო 2.4-ზე და 3x-ით გავისროლე. ანუ x-ებს არ დაუკვირდეთ, ყველანაირი x-ით გამოდის. 2x-ი, 3x-ი ვაფშე დიფოლტ პრიცელი, ანუ ყველაფერზე მუშაობს ეს ტაქტიკა. არ აქვს მნიშვნელობა რა პრიცელი გიკეთია. ყველანაირი პრიცელზე მუშაობს ეს recoil smoothing-ი, cheater-იც ანუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომელი პრიცელი გიკეთიათ. ყველა პრიცელზე ისე მუშაობს როგორც საჭირო არის. ხო, რას ვიზახდი? ხო, სენსზე ვიზახდი. სენსზე ჯობია რომ რაღაც თქვენი სენსი ერთი არჩიოთ და მაგის მიხედვით მე პლუს მინუს შეცვალოთ, აუწიოთ ან დაუკლოთ თქვენ სენსს. იმის მიხედვით კიდე როგორი ხელით თამაშობთ. თუ მთლიან ხელს ხმარობთ, იმიტომ რომ მე მაგალითად მთლიან ხელს ხმარობ მაჯას ძალიან აი ისეთ მომენტებში ლიანი ხელითვის რომ მოკლედ ან კლავსაც ვამოძრავებს როლის მომენტში, ისე დამიზნების მომენტში, ასე შემდეგ. ანუ ისე არ ვარ რა ქვია მარტო მაჯას ვამოძრავებდი რა. როგორც წესი თუ მარტო მაჯით ისრიან ხოლმე, ანუ თუ მარტო ანუ აი ესე მაჯით ამოძრავებენ მაუს და ესე იღებენ ტარგეტს და მარტო დიდი კამერის
არ ვიცი რა ქვია ამს, დამება ენა. კამერის დიდი მოძრაობის შემთხვევაში თუ აკეთებენ მარტო ძალიან იმ კლავით მოძრაობას ან მომენტის დროს, ეხლა რაღაც მსგავსი, ხა ეს არ ვიცი ამ მომენტში ამდენად კიდე გჭირდება, მაგრამ აშკარად გჭირდება მე ყოველ შემთხვევაში. შედარებით მაღალი სენსი აქვს ხოლმე, მაგრამ ვინც მთელი მკლავით ამოძრავებს, შედარებით დაბალი სენსი აქვს ხოლმე რაღაცა ეგრე. მე მთელი მკლავით მაგ დამოღამებული რომ ამოძრავო, ყველანაირი ტარგეტის სულილება და ასე რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის. In-game, მოკლედ მხოლოდ ეს იყო რაც შემიძლია რომ გითხრათ. რაც შეეხება თვითონ aim trainings. Aim training-ისთვის მე ვიყენებ. თამაში გავთიშო. Aim training-ისთვის მე ვიყენებ ორ პროგრამას. მხოლოდ პირველი არის Covaxi. შეიძლება ჩავიწერე კაკრას გონი, თუ უშენ ჩავიწერე არ მახსოვს გუჩენ სვაპირებდი ვიდეოს გაკეთებას. ერთი არის Covaxi, რაც ძალიან დამეხმარა in training-ში თავის დროზე, იმიტომ რომ მე შუთერებში გამოცდილება არ მაქვს, არ ვიცი, არ მქონია შეხება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ downloading-ს როცა აკეთებ ჯობია რომ ვაცადოთ, მაგრამ მანამდე ჩვენ შეგვიძლია აქ შევცვალოთ თამაში. აყენებთ Apex Legends. აქ ჩაუწერთ თქვენ DPI შემ შემთხვევაში 156-50 და in-game setting-ი 1 და 3. ფოვს დავაყენებთ კიდე ჩვენსას, მე მიყენია 106. ფოვიც პერსონალურად ვისაც როგორ გაგისწორდება, ზოგი გაწელილი რეზოლუციით ყომარობს, ზოგი ჩვეულებრივი native-ზე თამაშობს, მე მაგალითად ჩვეულებრივი native-ზე ვთამაშობ. 106 მიყენია ფოვი. და ეგეც თქვენი გადასაწყვეტია, თქვენი და სამუღამებელია რეალურად გაწელილი რეზოლუციაზე ითამაშებთ თუ არა. აკაც Apex-ი უნდა მივუთითოთ რა თქმა უნდა. ესე ვა კიდე ბევრი სეტინგი არის რომელსაც მე ვცვლი ხოლმე, უბრალოდ ხა ახალი დაყენებული რო არის ეს სეტინგები ავტომატურად დაყენია და აყენია. აქ არის რამოდენიმე, ნუ ეს ფასიანი არის Covaxi, მაგრამ მე გირჩევთ რომ უფასო გადმოწეროთ aim lapse-ი, როგორც ვთქვი უფასო არის. რეალურად ყოველად $10-ის გადაყრა არ მოგიწევთ. პრინციპი იგივეა, მე უბრალოდ ძმაკაცმა მითხრა ამ პროგრამის შესახებ სუთავიდან და იდეაში არც ვიცოდი რომ aim lapse-ი არსებობდა ეგეთი რამე. და ვინაიდან რადგანაც პირველი გავიგე Covaxi, ვიყიდე Covaxi და Covaxi შევეჩვიე. რომ ცოდნა aim lapse-ზე და რომ ცოდნა რომ უფასო იყო, აუცილებლად aim lapse-ს დავითრევდი. მოკლედ ჩელენჯებში აქ ბევრი ჩელენჯი არის ონლაინ სცენები. მე ხმარობ ტრეკინგისთვის ამას. არ ჩელენჯს რომ ისემთ, აქ ვიყავი, ვაუ, როგორ ჩანს ბევრი კაი Covaxi-ის გრაინდერი გაიჩითა, იმიტომ რომ აქ როგორც მახსოვს 3400-ში ვიყავი და ეხლა რომელიღაცა 1600 მაკაცმა გადამასწრო და მე 5000 ადგილზე გადმოვედი. აქ თქვენ გიწერთ სოფლიო რანკში, მე რამდენი ხართ Covaxi-ში, პერსონალური ის რამდენი გიქნება და ყველაფერს გიწერთ მოკლედ რა, რამდენი ეს ბოტი მოკალით და ასე შემდეგ რა. იწყებთ, ნუ აქ მე დოტი მიყენია ხოლმე, მაგრამ კარგი არა უშ ეხლა იყენოს ეს წერტილი, არა აქვს მნიშვნელობა. მე აქ დოტს ვაყენებ, წითელ შევცვლი მაინც სეტინგები, შედიხარ, მე ვიზუალი არა, ვიფონ ალბათ. დაპ როში არის რა? კარში არ მახსოვს აიდან იცვლება, მაგრამ დაიბიდეთ, არ აქვს მნიშვნელობა მაგას. მოკლედ აქ შედიხარ, ჩელენჯ შეგიძლია დაიწყო ან შეგიძლია ვაფშე არც დაიწყო ჩელენჯი და ისე ატრეკინგო. დაიწყებ ტრეკინგს. და უნდა ეცადო რაც შეიძლება მეტი ტყვია გაარტყა და ნაკლები ტყვია აცილო და რაც შეიძლება მეტი ესეთი ბოტი დაბრიდო. სხვა პრინციპი არ არის აქ. და ეს სისტრაფე უფრო და უფრო ჩქარი ხდები მე ტრეკინგში, უფრო და უფრო ზუსტი ხდება შენი ტრეკინგი. და რა თქმა უნდა, Apex-შიც და სხვა ნებისმიერ თამაშში სადაც ტრეკინგი დაგჭირდება, გიუმჯობესებს შენ ტრეკინგ სკილს.
და ძალიან კარგი არის. ასევე არის სათითაოები, მაგალითად თუ ვინმე ვინგმენსის რის ან რაღაც გავსი, ან არ აქვს მნიშვნელობა, მაინც ასწორებს მაგაში თუ ვარჯიშობ. ან target switch მონი ესეთი რაღაც ვარიანტი არის. ეს არ არის. მოკლედ პატარა ტარგეტები არის და ვერ პოულობ. ცოტა უცნაური პროგრამაა და რეალურად ძალიან ცუდი პროგრამაა, იმიტომ რომ შენ რაღაცებს ვერ იმახსოვრებს და რაღაც დებილობაა. ამიტომ ვოქსი ერქვა. აი target switch კი ვნახეთ. Так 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 так. Раз. Я. О, а ეს არის. Ну, ак. What the fuck? Ай, всё, მივაგენთ, всё. Атара таргетები არის და ეს 3 და უნდა გაარტყა. В принципе, ძალიან მარტივია, просто ეს ჯვარი რატო აყენია? პრიცელი და არ ვიცი, იმიტომ რომ მე სულ დოცხმარობდი, პირველად ნახე ვაფშე როგორ ჯვარი აქვს, მაგრამ პრიცელი შეცვლა შეიძლება მერწუნეთ, რა პრიცელსაც გინდა დააყენებთ. მოკლედ ეს არის რა. არის ახლომანძილში ჩდებიან, შო შედარებით ჩორმანძილზე თან მოძრაობენ. არის უმოძრაოებით, რომლებიც შედარებით უფრო ადვილი გასარწმელია, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ მაგითაც დაიწყო. აკაც რა თავისი ჩელენჯი დაიწყებ. წუთი გაქვს დრო და ერთ წუთში ამდენს გაარტყა, ბოლოში დაგიწერს. ერთ წუთში მაქსიმუმი მაქვს ამ შემთხვევაში 79 გარტყმული. მაგრამ ხო, ხშირი ვარჯიში უნდა და გახურება, თუ გინდა რომ ყოველთვის ბევრი გაარტყა. მაგრამ რეალურად თავიდან ვარჯიში ვითიწებ. მაგრამ ბოლოს კოვაქსი ხდება გასახურებელი საშუალება, რომელიც შეგიძლია ინგეიმში სანამ შეხვალ, უბრალოდ ეიმი და თვალი გაახურო. თორე სხვა, რა ვიცი, დიდი არაფერი ბენეფიტი აღარ აქვს. თან ცოტა სახალისო არის, რა მე მომწონს რაღაც. Satisfying არის. მომიც სახალისო არ გამოდის, მაგრამ ისეთია რა. საინტერესო არის. შეგიძლია ფლიკებზე სიმუშაო, რავი, თუ იმე ფლიკშოტებს ისვრით ხოლმე. და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში გავარტყი 59 სულ 20-ის ნაკლები, რაც სიგიჟეა. მეორე ვარიანტი, რასაც ვიყენებ ხოლმე იმ ტრენინგისთვის, არის, ნუ, იმ ტრენინგს ვერ დავარქმევ რეალურად, მაგრამ ჩემს რაღაც რეფლექსებს გინვითარებს და ჩემს უკეთესი რაღაც კარგი ვარიანტია. ვო. ამ ჩვენ მეორე ვარიანტს ქვია ოსუ. რომელიც არც თუ ისე ადვილი სათამაშოა, მით უმეტეს მაღალი ლეველები. და შეგვილენ უმეტესი მუსიკა, რომელიც გვისწორდება, არის ოსუში და შედიხარ და პრინციპი არის შემდეგი, რომ რაღაც ბურთები ვარდება და ამ ბურთებს უნდა გავარტყაც. ეხა იმდენი ხანია აღარ მითამაშია, რომ და სახალისო არის. ტრეკინგის ვარიანტიც არის. სათითაო შოთების გარტყმასა. ნაუი. ნას ტაიმინგები არის, რომელიც სამუღამებ. და ნას დაკვირვების სკილი გიმუშავდება. და მართლა ძალიან რთული არის. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ყველაზე რთული თამაშია, რაც კი ჩემს სიცოცხლეში მითამაშია. მაგ თავის მუღამი აქვს, მე მუღამი აუღე თავის ძროზე და ძალიან დამევას. და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთიანად რეებსაც გააკეთებ. შენი ეიმის სავარჯიშოთ
ფუძე რაღაც გაქვს. როცა უკვე თამაში გაქვს, ნათამაშები აპექსი და დაუშვით. თამაშობ უკვე რაღაც დონეზე. ეს ყველაფერი მე რასაც გაჩვენებთ aim training-ის ვარიანტში მატებს რეალურად ცოცოტას. მაგრამ ეგ ცოცოტა გაძლევს იმის საშუალებას, რომ შეძლო სხვა საუკეთესო და ძალიან კარგი პლეიერების წინააღმდე ან აჯობო, ან ყოველ შემთხვევაში დიდი კონკურენცია გაუწიო. იმიტომ რომ სიტყვაზე რო შევკრიბოთ, რომ დაუშვათ კოვაქსმა მოქცა შენ პლუს რაღაც 15%, ან 15 ბევრია, მოდი 10 ვთქვათ. კოვაქსმა მოქცა პლუს 10% შედეგი შენ ეიმში. Да you are just the shame shame ata shame 10% უკეთესი არის. შემდეგ ითამაშე ოსუ რაღაც კიდე ერთი 10%-ით მოხოდა შენი ეიმი. მერე ითამაშე, არ ვიცი რა. რამე კიდე ეგეთი მერე დაამუღამე, ნუ თვითონ in-game ვარიანტებს თუ დაამუღამებ 10%-იც არის და ძალიან ბევრი რაიებზიც ვიგულისხმე, ვერებზიც ვილაპარაკე, recoil-ის მუზინგი, jitter-ი და ასე შემდეგ. ეგ ბევრად დაგამუღამებინებს როლას კიდე, მაგრამ aim training-ს რაც შეეხება, ყველა ცოტა რაღაც შედეგს მოგცემს. ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოცდილება ეგეთია, შეიძლება ვიღაცას უფრო მეტი მისცეს, ვიღაცას ნაკლები, ვიღაცას ვაფშე არაფერი და ვიღაცამ რაღაც ვაიმეს. ეს რა ვიوارჯიშე ეგეთი იყოს ადამიანზე ადამოკიდებული. მაგრამ ჩემ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ამ ყველაფერებმა მომცეს რაღაც 10% უკეთესობა. აი კაკრას ოსუც ჯიგარმა ჰონესტამ დაამუღამებინა, მაგან ჩამაწერინა, მაგან დამანასტროიკებინა, როგორც საჭირო იყო. ასე რომ გამიმართლა, რომ ბევრ კარგ ადამიანში მოხდი, რომლებმაც რაღაც რაღაცეები მასწავლეს. გავსი. უბრალოდ ორისამ დამანასტროიკებინა, მაგრამ ნელო ანჯელომ ჩამაწერინა. ყოველთვის ვიძახი, ნელო ანჯელომ ჩამაწერინა, თავიდან რომ გაერთობი ძალიან მაგარიაო, მაგრამ რეალურად მაგარი ნერვების მომშლელია. მოკლედ სულ ეს იყო დღევანდელ ვიდეოში, რაზეც მინდოდა ლაპარაკი. არ ვიცი ვის რამდენად დაგეხმარებათ, იმიტომ რომ დიდად ეს ახსნის უნარი არ მაქვს. ძალიან უნდა მიცნობდეს ადამიანი კარგად, რომ ჩემი ახსნილი გაიგოს, მაგრამ ესე გლეხურად რაც შევძელი, ეს არის. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესობა მიხვდებით. ასე რომ დანოტებს გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესად გაისვრით და ცოტა ხანში aimbot-ის დონეზე იყომარებთ აპექსს და ვინმე ამბუსტავთ პრედატორში. მოკლედ, წავედი, ჯიგრები ხართ, ძალიან ბევრი მადლობა, ვინც მიყურებთ ხოლმე სტრიმებზე, ყველა ან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ, ჯიგრები ხართ, thanks. აბსოლუტურად ყველაფრისთვის მადლობა, ვინმეც შემოდიხართ სტრიმზე. ძალიან მალე YouTube-ზე აღარ გავსტრიმებ, ხოლმე Twitch-ზე ვაპირებ სტრიმებს დაწყებას. რა ვიცი, იქაც თუ ვინმე შემოხვალთ ხოლმე, ძალიან გამიხარდება. Let's see ya. დროებით. შეხვედრამდე. ხვალა, რა ვიცი, მომეთ როდის დაიდება ეს ვიდეო, მაგრამ როცა დაიდება, იმის ხვალაც აუცილებლად გავსტრიმავ. ასე რომ, წარმატებას გისურვებთ, როგორც ყოველთვის, რანკედ გრაინდი. Bye bye bye, пока.